Advokatis Shimshilobis pirveli dghe protestis nishnad Nicolas Kvantrishvili sakutari datsvis kvesh mqopis Mirian Javakhishvilis patimrobas aprotestebs Javakhishvilis romelits sakhamtsipo datsvis specialuri samsakhuris qopili tanamshnomelia 6 tseli aks mischili mas sakutari tanamshnomeli da qopili partnyori edaveba Advokatis mtkitsebit ki sakme Anzor Chubinidzestan gvaqs romelsats misi datsvis kvesh mqopi nepotizmsa da sakhamtsipo resursebis sakutari interesebistvis gamoqenebashi amkhelda Misi azrit akhla Ivanishvilitan da ახლოებული ჩუბინიძის და მოსარჩელე მხარის პრეზიდენტის დაცვის ყოფილი უფროსის ინტერესები დაემთხვა და ისინი პოლიტიკურ ძალაუფლებას იყენებენ დაპატიმრებულის წინააღმდეგ. ნიკა საჯაია ესაუბრა ადვოკატს, რომელიც სახალხო დამცველს მიმართავს. Coram, sanam advokatis pozitsias gagatsnobdet, manemde formula moakherkha da gaesaubra patimrobashi mqop Mirian Javakhishvilis, romelis aris sakhamtsipo datsvis specialuri samsakhuris piradi datsvis departamentis qopili khelmzvaneli da mas edavebian, rom chaitsera amave samsakhurshi dasakmebuli Natia Doganadzis piradi informatsia, piradi tskhovrebis samsakhveli kadrebi da braldebis tanakhmad is mas ashantajebda. Tumtsa Mirian Javakhishvili ambobs rom es aris gamogonili braldeba da აღნიშნავს, რომ ამ ყველაფრის უკან დგას სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხელმძღვანელი ანზორ ჩუბინიძე, ვინაიდან ის წლების განმავლობაში იყო მასთან დაპირისპირებული და დაპირისპირების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში ნეპოტიზმით დანიშნული ადამიანები, რომელთაც არ ჰქონდათ არანაირი გამოცდილება. Მათ შორის იყო ნათია დოღანაძეც, როგორც თავად ამბობს, და სრულიად შემთხვევით ყოველგვარი გამოცდილების გარეშე ეს ადამიანი მოხვდა პრეზიდენტის პირადი დაცვის შემადგენლობაში და Mirian Javakhishvilis გვეუბნება, რომ მან ელემენტარული გამოცდებიც კი ვერ ჩააბარა. Სწორედ ამას მოყვა დაპირისპირება და ამბობს, რომ მისი გამოყენებით უკვე მას წაუყენეს ბრალი, ის ბუნებრივი არ აღიარებს წარდგენილ ბრალდებას და ამბობს, რომ საქმეში არც ერთი მტკიცებულება მის წინააღმდეგ არ არსებობს. Ჩვენ ბუნებრივია ვეცადეთ ნათია დოღანაძესთან დაკავშირებასაც, რომელიც ამ დრომდე მუშაობს სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურში, თუმცა ის ჩვენ ან ინტერვიუს არ დათანხმდა და სრულიად მოულოდნელად რამდენიმე წუთის წინ შევიდა სამსახურში, მაგრამ მან არისურვა არსებულ კითხვებზე პასუხის გაცემა და არც Mirian Javakhishvilis უპასუხა. ერთადერთი რაც ნათია დოღანაძემ განგვიცხადა არის ის, რომ ჟურნალისტები უბრალოდ უსაქმურები ვართ. Ხალი მიიღო, რომელიც რო ქუჩაში გაიცნო, 2015 წლიდან მისი ხალხია მოწმეთან ისეთი ხალხი, როცა ვეგამოსახდება არ მიდა ეს დასაცელება ისეთი ხალხი. იქამ მიბარებ და მარტო მეთხუთე წამიწადი, რა თქვი, სად შენ მომიყვანე და მაგ მე უფრო საქმეა მოსულა. ნორიდან მაგ დაწყებდი 15 მეტრი ვიმსახური და ეჩვიანობს გამო გამეჩალიშა. Ჩვენთან ეჩვიანობს გამო პრეზიდენტთან გადაიყვანა ეგ გოგო ერთი ქვეყნა. ოფისობა მიანიჭა 6 თვეში, ოფი ყველა ყოველგვარი კურსის გარეშე, როცა თანამშრომლები წელები
თავად მირიან ჯავახიშვილი სამარტო საკანში იხდის უკვე სასჯელს, მას პირველმა ინსტანციამ 6 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა, თუმცა როგორც მისი იურისტი ამბობს, საქმეში არ არსებობს არანაირი მტკიცებულება, დევს მხოლოდ ნათია დოღანაძის განცხადება, ჩვენება და ასევე ფლეშკაზე ჩაწერილი გარკვეული ინფორმაცია, თუმცა ჩვენ ასევე ვესაუბრეთ მირიან ჯავახიშვილის ოჯახის წევრებს, რომლებიც საუბრობენ, რომ ნათია დოღანაძემ დაახლოებით 3 წლის წინ მოიპარა მირიან ჯავახიშვილის ავტომობილიდან აღნიშნული ფლეშკა, რომელიც შემდგომ უკვე წარმოადგინა სასამართლოზე და არ გამორიცხავს არც ოჯახი და არც ადვოკატი, რომ გარკვეული ჩანაწერების გაკეთება სწორედ ნათია დოღანაძემ მოახერხა და ჩაწერა მოკლე მეხსიერების ბარათზე, რომელიც მან მირიან ჯავახიშვილის ავტომობილიდან მოიპარა. ოჯახი ასევე საუბრობს, რომ გარდა ანზორ ჩუბინიძის პირადი ინტერესებისა, თავად ეს ადამიანიც იყო დაინტერესებული მირიან ჯავახიშვილით და გარკვეულწილად მას შურისძიების მომენტი ამოძრავებს. Samartali ara aris, qelga sadats moit ver vipovt es samartali. Ki batono daashava, gamozieba ipos obyekturat, ar sheileba es, rogorc titon atqobs Anzor Chubinidzis gamo rozis tsikheshi. Me ar mjera ro samartas vipovit sadme, imitoro sul erti gundia, erti. Ai sul erti da igives gadaetsema es sakme. Es tapiris qeba daitsqo sanam batoni Irakli Gharibashvili meurit movidoda, imitoro pirlat ro tsavida da sasule uneboda tsavida sheni კახური კლანი და შენც წადი სამსახურიდან და სულ ზღუდავდა. აი მაიდან დაიწყო შეწინააღმდეგობა. წლების განმავლობაში მიდიოდა წლების და ეს ქალბატონი ეს ნათია დოღანაძე გამოიყენეს. ქალბატონი ნათია მეგობრობდა ჩემშვილთან, ჩვენ ოჯახშიც მოდიოდა ძალიან ხშირად, მაგრამ 2019 წელს რაღაცა მანქანიდან მოაცალა ფლეშკა, რომელსაც ინახავდა სადღაც 3 წლის განმავლობაში ამ ფლეშკას. და მე არ ვიცი რა ქონდა, მაგასა დედამის ქონდათ გამიზნული, რომ მირიანი ცოლს გაშორებოდა და თვითონ მოეყანა და ემქრებოდა, რომ აი ფლეშკას ესე უტრიალე და ბოლო დროს სასამართლო გამოიტანა განაჩენი მხოლოდ და მხოლოდ ნათია დოღანაძის მიერ მიცემული ჩვენების საფუძველზე. ამავდროულად ნათია დოღანაძემ წარმოადგინა ვიდეო ფაილი, რომელიც ჩაწერილი იყო ფარული ჩაწერის კამერაში და წარმოადგინა ეს და თქვა, რომ ეს ჩაწერილია მირიან ჯავახიშვილის მიერ. მორჩა. ამის შემდეგ ჩატარდა ექსპერტიზა. ექსპერტმა დაადგინა, რომ აღნიშნული ჩანაწერის თარიღი და ჩამწერი თუ ვინ ჩაწერა ეს, ვერ დგინდება. მტკიცებულება, რომელიც ვერ დგინდება, ნიშნავს იმას, რომ ეს არ არის მტკიცებულება, ეს აღარ არის უკვე მტკიცებულება. ნაცვლად ამისა მოსამართლემ ჩათვალა, რომ ეს ნათიას ნათქვამი არის სწორი და მართალი და აქედან გამომდინარე გამოიტანა განაჩენი 6 წლის თავისუფლების აღკვეთა. აღნიშნულ ბრალდებებთან დაკავშირებით ამდრომდე კომენტარი არ მოგვისმენია სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ხელმძღვანელის მხრიდან, მიუხედავად იმის, რომ ჩვენ გვაქვს მისი ჩაწერის და პოზიციის დაფიქსირების სურვილი. ოჯახის წევრები მირიან ჯავახიშვილის და ასევე მისი ადვოკატები რჩებიან სწორედ შენობის წინ. ადვოკატებმა დაიწყეს შიმშილობა და ისინი მოითხოვენ გამოძიების დასრულებამდე თანამდებობა დატოვოს ანზორ ჩუბინიძემ, ასევე ცალკე გამოძიება დაიწყოს ნათია დოღანაძის წინააღმდეგ. სააპელაციო სამართლო განიხილავს ახლა უკვე საქმეს და მომდევნო პროცესი 25 ოქტომბერს არის შანიშნული.